ბატონო დავით, ქართული ოცნების დაფუძნებლის ბიძინა ივანიშვილის წერილი გავრცელდა და ბუნებრივია ეს იქნება ჩვენი საუბრის ერთ-ერთი მთავარი საკითხი და ამ წერილის გავრცელებას ქართული ოცნებიდან წასული სამი დეპუტატის განცხადებები უძღოდა. წინ სადაც საუბარი იყო კელი დეგნანის ამერიკის შეერთებულ შტატების ელჩსა და ბიძინა ივანიშვილის შეხვედრის დეტალების შესახებ, ისინი საუბრობდნენ, რომ მათ დასვეს ესეთი კითხვები, ხომ არ მოსთხოვეს რაიმე ბიძინა ივანიშვილს, ან საინტერესო ხომ არ დააშანტაჟეს რაიმე ფორმით. ეს იყო ვთქვათ მათი მოთხოვნები და ამის შემდეგ უკვე ვიხილეთ ჩვენ წერილი ბიძინა ივანიშვილის მხრიდან, რას ამბობს თვითონ ეს წერილი, თქვენი შეფასება როგორია და რა მოტივაცია იგრძნობა ავტორის მხრიდან? ანუ ეს ხა ძალიან რთული არის რა ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ერთის მხრივ, იმიტომ რომ საერთოდ ბიძინა ივანიშვილის წარმოდგენები პოლიტიკურ პროცესებზე, როგორ მიდის პოლიტიკური პროცესი და მსოფლიო პოლიტიკა საერთოდ და საერთაშორისო ურთიერთობები, ნუ ეს არის აი როგორ გითხრათ რა ახლა, ნუ აი ცოტა მეუხერხულება კიდეც, აი მიჭირს გამოთქვა, შეურაცხყოფა რომ არ გამოვიდეს, აი მესამე კლასელი ბავშვი დონეზე ესმის, ნუ მეორე კლასელი ბავშვი დონეზე პოლიტიკა, თან ეს იმ დროს როდესაც მას ძალიან კარგად ესმის და ძალიან კარგად ფლობს ძალაუფლების ტექნოლოგიას. ანუ ძალაუფლება როგორ შეინარჩუნოს, რა ინტრიგებით, როგორ რაღაცა იქ მანიპულირება მოახდინოს საზოგადოების თუ რაღაც, ეს კარგად იცის და ამაში ოსტატია შეიძლება ითქვას და ძირითადად აქ მისი ოსტატობია და ეს ხერხები არის 80-იანი წლების მიწურულის რუსეთის და ყოფილი საბჭოთა კავშირის, აი მაგ პერიოდის მეთოდები და ხერხები არის კარგად დაწესებული, მაგრამ საერთაშორისო ურთიერთობები როგორ კეთდება, საერთაშორისო პოლიტიკა როგორ მუშაობს, დასავლეთი დემოკრატია, დასავლური სისტემები პოლიტიკური, ამის ცოდნა მას უბრალოდ არ აქვს, საერთოდ არ აქვს ამის ცოდნა, არანაირი და რაც დავარია ვერც ისწავლა ბოლო 10 წელია და არჩა ისევ იქ სადაც იყო. დიახ, აი სანამ გადავიდოდეთ საერთაშორისო ურთიერთობამდე, აი თქვენ თქვით, რომ კონკრეტული ტექნოლოგიებიც აქვს საზოგადოებაში, როგორ მოახდინოს გავლენები და ასევე წერილზე რო ვისაუბროთ, ხო? ანუ დაადასტურა შეხვედრა, რომ 21 მარტს კი ასეები გახდეს, ამიტომაზე უცებაზე ორი შეხვედრა გამიჭირდება. ხო, იმიტომ რომ ეს წერილი და საერთოდ მთელი ეს ანტიამერიკული და ანტიდასავლური კამპანია არის სწორედ აი ამ ორი რაღაცის აი ესეთი სინთეზის შედეგი, ერთის ვირტუოზული ძალაუფლების ტექნოლოგიის და მეორე სხვის სრული პროფანისა საერთაშორისო ურთიერთობებში და პოლიტიკაში. ამიტომ ეს გვაძლევს რაღაც არარეალურ, რაღაც მე ვიტყოდი აი მარაზმატულ ჯანჯერის გამოდის შენაერთი რაღაცაკიდან, ძალაუფლების ტექნოლოგიის და პოლიტიკის. ანუ ეხლა ცოტა გასაგებად რო ვთქვა თეორიას რო შეეშო, აი რეალობაში რა გულისხმობ. რეალობაში გულისხმობ იმას, რომ ბიძინა ივანიშვილის მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ მართლა ჯერა იმისი, რომ შვეიცარიის იქ რაღაცა კრედიტს უიზმა, რომ არ უიცხავს ფულს, ამას მას უკეთებს ამერიკა. ანუ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მართავს შვეიცარიის ბანკებს, იმიტომ რომ არ არის კმაყოფილი უკრაინის მიმართ ბიძინა ივანიშვილის და ქართული ოცნების პოზიციაში და ამით აშანტაჟებს ბიძინა ივანიშვილს. ეხლა ომში მითრევდნენ და რაღაც ეს უკვე პროპაგანდაა და გაბერილი აქვს. იმიტომ რომ ეს ისეთი სისულელეა, იმიტომ რომ არანაირად ამერიკას საქართველოში ეხა ომი არ აწყობს რა. საქართველოს ამ ომში ჩაბმა თუ ეხლა იმ ვარიანტს გამიხილავთ, რომ რუსეთთან არის ამერიკა შეგრული, მაშინ შეიძლება ჩავთვალოთ, მაგრამ ეხა თუ რუსეთის წარმატება არ უნდა, საქართველო რატო უნდა ჩართოს ომში? ჩვენი სამხედრო პოტენციალი მოიხსენებათ და სიტუაცია როგორიც აქვს უკრაინას და შედარებით ბევრად სუსტი ვარ და ეხლა რუსეთი რო აქ შემოვიდეს და დაიპყროს მაგალითად საქართველოს და როგორც თვითონ ვაშინგტონი მეორე მარიუპოლი მოაწყოს, ამერიკას აქედან რა ხეირი აქვს, მე აქედან და რას მოიქებს, ამით თუ მთელი რეგიონი რუსეთის იქნება, ამიტომ არანაირად ეს არ არის. მაგრამ ის რომ მას თხოვდნენ და მე დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა, არა მარტო ამერიკის შეერთებული შტატები, მთელი ცივილიზებული კაცობრიობა, მთელი ცივილიზებული კაცობრიობა, საქართველოს ქართული საზოგადოების ნორმალური ნაწილი აბსოლუტურად ყველა თხოვს ბიძინა ივანიშვილს, რომ ცოტა უფრო მკაფიო პოზიცია დააფიქსიროს უკრაინასთან და რუსეთთან მართებაში. უფრო მკაფიო, არავინ არ თხოვს იქ რუსეთთან ომის დაწყებას და რა ძალიან ზედმეტად გამწვავება ურთიერთობებს. მაგრამ აქ რა შეასახეთ, მართლა ჯერა ასეთი რაღაცა და ხა როცა ადამიანს ასეთი რაღაცა ჯერა, ну а ведь ძალიან რთულია ის გადაარწმუნო ამაში. მე რა ხდება, აი თქვენ დააკვირდით ქრონიკას, ეს ყველაზე საინტერესო ამბავია. როგორც კი პირველად გაჟღერდა ეს ინფორმაცია, რომ რაღაც შვეიცარიის იმ ბანკთან ბიძინა ივანიშვილს აქვს პრობლემები,
ამის მერე რა ხდება? ამის მერე გამოდის ზაზა შათილიშვილი, ბიზინა ირონიშვილის ოჯახთან დახვეული ადამიანი და ამბობს პირდაპირ წერს, რომ ესე იგი ეს ამერიკა უკეთებს ამას ბიზინას. ამას მერე მოყვება კობახიძის კომენტარი, მე ვლაპარაკობ მეტი ორი თვის წინანდელ ამბავს. კობახიძის კომენტარები აგორდება ნელ-ნელა ეს თემა. მერე ამას რა მოყვება? მერე მოყვება ის, რომ სასამართლოში ბიზინა ირონიშვილი იგებს საქმეს. ანუ გიბრალტარის სასამართლოში ბიზინა ირონიშვილი მოუგო ამ შვეიცარიის ამ ბანკს საქმე, რაღაც 500 მილიონზე თუ მეტზე კიდევ. ამით მეტყობა ბიზინა ირონიშვილმა ჩათვალა გამომდინარე თავისი რაღაც ამ მარაზმატული ამ რაღაცა საოცარი უცოდენრობი და იმის რაღაც შეხედულებები და რომ გაუვიდა ეს შანტაჟი. ანუ მან რო დაადანაშაულა ამერიკა, ამერიკელები შეშინდნენ რაღაც საქმეს და აი მოაგებინეს სასამართლო. ახლა ცხდება იგივე ზუსტად, როცა კი შვეიცარიის ბანკმა განაცხადა, რომ ის არ გადაუხდის ბიზინა ივანიშვილის ფულს სანამ სასამართლო და არ მიიღებს დასტურს, იმიტომ რომ ბიზინა ივანიშვილის სანქციების საკითხი ჩაიწერა ევროპარლამენტის რეზოლუციაში, ეს ბიზინა ივანიშვილმა აღიქვა ამერიკის შანტაჟად და გააორმაგა და გაასამაგა, გამოყო სამი დეპუტატი, დღეს კიდე 4 მოტებია. იქ გაოთელი მოძრაობა შექმნა რაღაცა პრაქტიკულად, რომელიც ძირითადად აი ანტიამერიკული კამპანიის ავანგარდში ჩააყენა. თუმცა ამ ანტიამერიკული კამპანიის ავანგარდში აი ამ ტროიკას, ასე ვთქვათ, სუბა ყველაშვილ ფონდაძის სამეულს ძალიან ღირსეულ კონკურენციას უწევდა ბატონი კობახიძე. თქვა, არ ჩამოურდებოდა და არაფერში თუ არ აჩერდა. დიახ, ბატონო და აი ამ დაუნფლე დავასრულე. აი ახლა წახდება, ახლა ხდება რა. ახლა ხდება ის, რომ შვეიცარიის ბანკმა კიდე ერთი პროცესი წააგო ბიზინა ირონიშვილის დამოკიდებულების კუნძულებზე და პლუს კიდე ამ შვეიცარიის ასე ვთქვათ ამ კრედიტ სუიზის რა ქვია ამ ფირმას მისი აღმასრულებელი დირექტორი განთავისუფლეს დანამდებობით. აი ახლა ბიზინა ირონიშვილი აი აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, ჩათვლის რომ აი სწორად აკეთებს ყველაფერს, იდეალურად ძალიან სწორად იქცევა. ამიტომ პრინციპში ეს წერილი და მივედი როგორც იქნა თქვენ შეგითხოთ არის სწორედ ამის გამოვლინება, ის თulis ყველაფერი კარგად დააკეთა, ცოტა უნდა ჩააწყნაროს, მაგრამ არც თავად. ანუ რაღაცნაირად ცოტა ჩააწყნარო სიტუაცია, იმიტომ რომ შედეგი მიიღო, ის ასე ფიქრობს, ანუ აი სასამართლო მოიგო, იქ რაღაც აღმასრულებელი დირექტორი მოხსნეს იმ ბანკის და ოღონდღა თლაჩენელება არ გამოდის, იმიტომ რომ კიდე რომ რაღაცა პრობლემები იყოს, და როგორც თვითონაცაა იმ წელიში ნატომი რომ თლად ბოლომდე საფრთხე არ არის განეიტრალებული, ის ვამბობთ რომ განეიტრალებს საფრთხე. ნაირად განეიტრალეს საფრთხე და სხვა შეიძლება თვითონ ძალიან საინტერესოა, მაგრამ აი ეწყობა ამას გულისხმობს, იქ სასამართლოს იგებს, იქ აღმასრულებელ დირექტორს ხსნიან, მოკლედ ის ამას ყველაფერს პროცესი რომელიც მიდის მის გარეშე და აბსოლუტურად ამერიკის შეერთებული შტატების არაფერ შუაში არ არის რეალურად, იმიტომ რომ სიგიჟია ეს ამბობ. დიახ, ბატონო დავით, აი უნდა ჩაგეკითხოთ. ამერიკა მართავს შვეიცარიის საბანკო. დიახ, აი უნდა ჩაგეკითხოთ თქვენ ახსენეთ, აი დროის პერიოდში დაალაგეთ ეს ყველაფერი და ბევრი ფაქტი გაიხსენეთ, ხო? აი ბოლო ერთ-ერთი იყო ამ შემთხვევაში კრედიტ სუისის დირექტორის თანამდებობიდან გადადგომა, თუმცა ამ დირექტორს სხვა ასევე პრობლემებიც ჰქონდა ფინანსურ საქმეში და თვითონ დიახ, თვითონ თქვა, რომ დაუტოვებდა უკვე მის შემდგომ კანდიდატს ამ პოზიციას, რადგან ძალიან დიდი ზარალი ნახა. თუმცა ასე თქვა, რომ თქვით გამოყოფილი წევრებიც ქართული ოცნებიდან, რომლებიც აი ამ საკითხებზე ძალიან აქტიურად ესე თქვა, ამბობნე რომ დაიწყესო ჩვენ სიმართლეს ვიტყვით, უფრო თამამად ვისაუბრებთ. თქვენი აზრით, ხო არ არის ეს ერთგვარი რაღაც მზადება უკვე 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვისაც და აი ამ სცენარში, ესეთ განვითარებულ სცენარში ხედავთ თუ არა აი მე ტიპის საინფორმაციო კამპანიის კარგად მომზადებას თავად ივანიშვილის მხრიდან? არა, ასეთი რაღაცა კი ერთ-ერთი 2024 წლის არჩევნებში ბუნებრივია აბსოლუტურად ერთ-ერთი მთავარი ხაზი ივანიშვილის და ქართული ოცნების იქნება, რომ მათ შეძლეს მშვიდობის შენარჩუნება. და მშვიდობის პარტია და ოპოზიცია მათ უპირისპირდება როგორც ომის პარტია. ეს ჩანს და ეს აუცილებლად ასე იქნება. ახლა შემიძლია ამის წინაცა მეტყველება იმის და მიუხედავად როგორ უნდა და როგორც არ უნდა განვითარდეს მოვლენები. მე დარწმუნებული ვარ, მოვლენები არ განვითარდება ფლანდისე, როგორც ბიზინა ივანიშვილის და ქართული ოცნების უნდა, მაგრამ პრინციპში ეს იქნება ერთ-ერთი ხაზი. ასევე არ არის გამორიცხული და პირიქით სავარაუდოც არის, რომ აი ამ სამეულისგან და ახლა ოთხეულისგან და კიდევ ვიღაც სხვა წევრებისგან კიდე ერთი პარტია, პოლიტიკური პარტია ჩამოყალიბდეს, რომელიც არჩევნებში მიიღებს მონაწილეობას. რაც პრინციპში განაპირობებს დარწმუნებული ვარ აბსოლუტურად, ასეთი ფსევდო ოპოზიციური ძალიან ხელოვნური ფსევდო ოპოზიციური გაერთიანება ვერ აიღებს 2%.
აი ახლა შეიძლება კითხოთ, იგივე 24 წლის არჩევნებში, მაგრამ ბიზნესმენებს ასე არ გონია, თვითონ მათ ეტყობა ამ მოთხოვნას ასე არ გონია და გონიათ, რომ სახელმწიფო რესურსები მათ მოხმარდება და პრინციპში ახლა მე ასე თუ ისე ვიცი და ახლობელი ყველა ხელისუფლებას ყავდა სააკაშვილისა ყავდა ფსევდო ოპოზიცია, ასე თქვა ქრისტიან დემოკრატების სახით, მაგრამ ის ფსევდო ოპოზიცია უფრო კვალიფიციური იყო, ანუ ჯერ ერთი ხალხი იყო ისეთი, რომელიც ოპოზიციიდან და ოპოზიციური საზოგადოებიდან იყვნენ მოსული და არახელისუფლებიდან წასულები, ამ სააკაშვილის ნაციონალურ მოძრაობას კი არ გამოყოფია ეს ხალხი და ისე კი არ გამხდარებდა, პირიქით იყო. მაგრამ და გარდა ამისა ის იყო სრულიად ცენტრალიზებული ნათხმები და თუცა ხდებოდა მობილიზება იმისი აქვია ადმინისტრაციული რესურსი ის გაიცემოდა დავალება რომ სიტყვაზე 10 ადამიანიდან 8 აძლევ 9 სიტყვაზე აი ამ რაციონალურ მოძრაობას 2 აძლევ და იმ პარტიას ასე უნდა გააკეთონ აკეთებს სვანად ახლა ვერ ჩაუყრიან ასე სვანად და ბატონ დავით აი ღამის საშუალება არ იქნება 2024-ში ქართულოცნებას ამის თურების საშუალება რომ კიდე რაღაც პროცენტები გაუყოს ვიღაც. დიახ, აი ამ მიმართულებების დიახ, აი მიმართულებების განხილვაზე საუბრობდით ხო? აი 21 მარტიდან მოყოლებული, კელიდენთან შეხვედრიდან მოყოლებული, ნახეთ არაერთი თეორიები, დამოკიდებულებები და თქვენ საუბრის დასაწყისში ასევე ახსენეთ, რომ მნიშვნელოვანია გამოცდილება საერთაშორისო ურთიერთობებში. ამ წერილში მე ამოვიკითხავ ერთ თქვათ მიმართებას და მინდა თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. პოლიტიკიდან წასულმა ბიძინა ივანიშვილმა წერილში მოწოდება გაავრცელა, მართველ გუნდს აქვს შესაძლებლობა თავისი ყურადღება მეტილად კიდევ ერთ უმნიშვნელოვანეს პრიორიტეტზე გადაიტანოს და იზნოს, რომ საქართველოს ურთიერთობები სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან და ევროპის კავშირთან არ დაზიანდეს. ამ წერილს ასევე შემდეგ უკვე აი ამ ნაწილს გამოეხმაურა ასევე კობახიძეც, ირაკლი კობახიძეც, პოლიტიკოს ირაკლი კობახიძე და მან ასევე თქვა, რომ ეს მოწოდება მნიშვნელოვანი გზავნილია და სწორედ ამ მიმართულებით უნდა განვითარდეს. თუმცა ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ ბოლო სამი თვის ნარატივები, როდესაც საუბრობდნენ თითქოს დასავლეთს აქვს რაღაც მცდელობა, რომ საქართველო ჩაითრიოს ომში, ხო? ანუ აი ამ აზრზე, ანუ ამ შინაზე უთიერთ გამოვიცხა ხო ერთი მხრივ. თქვენ რას ფიქრობთ, რა შეიძლება იყოს სწორედ ამ განცხადებაში? ეს ყველაფერი დამოკიდებ ეს როგორ არის ისე და თქვა უნდა ეს მეორე ვერ ახსენე კარგად რაღაცნაირად. ეს დამოკიდებულია იმაზე, ვიზე რემანჟი როგორ უყურებს იმ ფულის გადმორიცხვის თემას. თუ ფული გადმორიცხა რაღაცა კარგად წავიდა სახე მაშინის დაუტყვება დასავლეთ, დასავლეთის მიმართ ვიზე რემანჟი საერთოდ ძალიან მარტივი მესიჯი. მე როგორიც ვარ და როგორაც მარტო მიიღეთ ასეთი. ან შეგვეთ ამას, ან არადა გეკნებათ ჩვენთან პრობლემები, ან ცდილობს ასნაირად დააშანტაჟოს. თუმცა რამის რესურსი მას არ აქვს, ერთადერთი რესურსი რაც მას აქვს ამ შანტაჟში. ეს არის ეს ომი. უკრაინაში, რუსეთის აგრესია უკრაინაში, ამ პირობებში დასავლეთ ძალიან აუღის საქართველოს ყავდეს, ასე ვთქვათ, კლავ ევროატლანტიკურ სივრცეში. ანუ საქართველოსთან დაპირისპირება, საქართველოს გაგდება ამ სივრციდან და რუსეთის გავლენის სფეროში ჩაბარება არანაირად არ შედის დასავლეთის ინტერესებში, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად გამორიცხული და ბიძინა ივანიშვილი ამით სარგებლობს გარკვეულწილად და თავს აძლევს ისეთი რაღაცების უფლებას და ისეთ შანტაჟის უფლებას, რომელიც სხვა მშვიდ ვითარებაში ძალიან ძირეთ დამთავრდებოდა მისთვისაც და ქვეყნისთვისაც დარწმუნებული. ახლა უბრალოდ იგივე თქვენ ნახეთ იგივე ხალბატონის დედამის ბოლო განცხადება, სადაც პირდაპირ მოწოდებოა ხელისუფლებისთვის კენაც და ოპოზიციის კენაც. ანუ და ფულების თულას დავია, სხვისი ფულების თულასო. დიახ, ბატონ დავით, აი სწორედ ეს ფრაზა იყო რომ კი, არ ყოფილა საუბარი ომზე, ომში ჩართვაზე, არ ივანიშვილისთვის ფულის გადარიცხვის შეფეხებაზე, ეს არის კერძო დავა ბანკთან, ეს განცხადება გააკეთა კელიდეგნანმა და ასევე ისიც თქვა რომ არანაირი ომში ჩართვისკენ მოწოდება ამერიკის შეერთებული შტატების ინტერესში არ შედის და ასევე იმაზეც გამახვილა ყურადღება რომ თქვა ესეთი ტიპის საუბრებზე, თქვა როგორც წესი, თქვა ასე საჯაროდ გამოტანა უხერხული თქვენ კელიდეგნანის პასუხს როგორ შეაფასებთ ბატონ დავით? დიახ, აი თქვენ როგორ შეაფასებთ ბატონი დეგნანის პასუხს და მეორე მხრივ, სწორედ 21 მარტის შეხვედრა თქვენი აზრით რა საკითხს ეხებოდა და თუ შეიძლება მოკლედ არ განცხადებებიდან რაღაც ტიპის თქვა ჩაკასების გაკეთება? აბერავიცი ხა რა საკითხს ეხებოდა, მაგრამ ეხა ბუნებრივია ერთი თვის დაწყებული იყო დაახლოებით ომი უკრაინაში, შესული იყო საქართველოს პოზიცია აი ამ პირველი ერთი თვის განმავლობაში განსაკუთრებით იყო პრინციპში, მოდი პირდაპირ ვთქვათ, პრორუსული პრაქტიკულად ზე აცხადებდა ბიძინა ივანიშვილი, ვერანტი ღარიბაშვილი, ის არავის
Сержан Пролусул Индератки, Русса, да и Русетис, Гамар, Джуэбазе, Ориентиребул. Уэлан Вици, те са схелиш глебац хадет, да му са уэлан Вици, те са били хоть там савдет. И да бирихо, ни минишнева Русети, а има джуэбс, сакартуэлу Арунда Чаэриос, а в чуэне саргуэ шеба, оми Украина, шия, гарива жули ситуацию сценет. Да могле цалиян агдебулад их сценем, да Украина, да Украина жив динаре процессепс, да тоэм да асуду пирвэл, эртвэши, а са парламенто, ასე ვთქვათ, რეზოლუცია რო იყო მისაღები უკრაინის ხარდასაჭერი, ისეთი ტექსტი შეიმუშავა უმრავლესობა, რომ რუსეთი საერთოდ დახსენები არ გახსოვთ ალბათ რა. Ну, აქ კი წერია, რომ ომი მიდის, ხათ კიდევ კარგი ამ დაუსერუში, რომ სპეცოპერაცია არ წერია, იმედს მაგრამ უნდა ვთქვათ ალბათ, ცოტა რაღაც პროგრესია აქვს, მაგრამ ну, ასეთი იყო და ასეთ ვითარებაში გასაკვირველია ამერიკის შეერთებული შტატებიც, ევროკავშირიც აუცილებლად შეხვდებოდნენ ბიძინა ივანიშვილს, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის აქ ვინ არის ქვეყნის მმართველი და ვინ იღებს გადაწყვეტილებას და ხაი პარიბაშვილი რო გამოდის და ლაპარაკობს რომ ის არ არის თავარი ტიპი, ეს რა ყველამ იცის რა და მათ შორის ბუნებრივია და ბუნებრივია იქნებოდა ამ თემებზე საუბარი მაგრამ ივანიშვილთან იქნებოდა საუბარი ომზე უკრაინაში მიმდინარე ომზე იმ პროცესებზე და საქართველოს პოზიციონირებაზე ამ საკითხებში ამ სანქციებთან დაკავშირებით და ბევრ სხვასთან ეხლა ეს თუ ყველაფერი მოეჩვენა რატომ ბიზნეს რაც მაგას გამოვიცხარო მას რაც უნდა ის მელას რაც ელანდე ეს ისმებოდა ისელანდებოდა აი როგორც სტუპირიტი აი მასტურის მოიჩვენა უშიჩატება და ვიცი მაგრამ გასაკვირველი ამერიკის შეერთებული შტატები არა თუ დაინტერესდება უნდა დაინტერესებულიყო კიდეც საქართველოს ხელისუფლების პოზიციით აი ამ მნიშვნელოვანი მნიშვნელოვანი ამის მიმართ აბსოლუტურად ბუნებრივია რომ შეხვდებოდნენ უბრალოდ ესეთი შეხვედრები ძალ ესეთი შეხვედრები ხდება ადრეც მომხდარ ალბათ ეს არ იყო გამიზნული იმისთვის რომ ყოფილიყო საჯარო და მე რაღაც ტელევიზორში ეჭორავა და ამის გამო კიდევ ვიხდებოდა თუმცა ეს საკითხი გახდა ეს საკითხი გახდა საზოგადოების განჯის თემა, მაგალითად საზოგადოებრივი ინტერესი ახასიათებს, ჩვენც ახლა სწორედ ამ წერილს განვიხილავთ, თუმცა აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენ ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე ვართ. თქვენ ახსენეთ ასევე უკრაინაში მიმდინარე ომი, რუსეთი აგრძელებს სისხლის ზღვას და ჩვენ არ უნდა დაგვაუწყეს ისიც, რომ საქართველოს ტერიტორიები კვლავ ოკუპირებულია და ბიჭების საკითხზე აუცილებლად მინდა გკითხოთ. კვლავ აგრძელებს რუსეთი მის ოკუპაციას, ცდილობს რომ კიდევ უფრო მეტი ტერიტორია მოიპოვოს სოხუმთან გაფორმებული ხელშეკრულებიდან გამომდინარე ბიჭვითაში ძალიან დიდი რაოდენობის ჰექტრობით რაოდენობის მართვა და ვთქვათ ფლობა უკვე შეეძლება რუსეთის ფედერაციას და საინტერესო ამასთან დაკავშირებით მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადება ვიხილეთ. ამის ფონზე ასევე კიდევ ერთ საკითხი რაც ასევე აღმოშფოთებელი არის რომ ჩვენი მოქალაქე დე ფაქტო წარმომადგენლებმა ამ შემთხვევაში გადაიყვანეს და დააპატიმრეს უშიშროების წარმომადგენლებმა დე ფაქტო უშიშროების წარმომადგენლებმა აფხაზეთში და ასე მას უთხრეს ჯაშუშობაში დაძდეს ბრალი და ასე შემდეგ ასე ამასაც არ მოყოლია განცხადება თუმცა ამის ფონზე ჩვენ როგორც თქვით საუბარი მიდის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობის გარკვევაზე დასტაბილურობაზე და ასე შემდეგ აი ამ ვითარებაში თქვენ როგორ შეაფასებდით საქართველოს ხელისუფლების პასუხებს მის მდგომარეობას და აი ამ გამწვავებულ ვითარებაზე რა სიტყოდით, რა პოზიცია უნდა ქონდეს ჩვენს ხელისუფლებას, რას აკეთებს ახლა და სად უნდა იყოს რეალურად თქვენი შეხედულება? Ну, ხაიცით რა არის, რა პოზიცია უნდა ქონდეს, რა მაგას მეკერე ნებისმიერი იყოს ცოისაც პოლიტიკაში რა დანაბანა ისმის. აქ არის ჩვენ როგორც საქმე ადამიანთან, რომელსაც საქმე ცხოველური შიში პუტი მისფენა. აი არ ვაჭარბებთ ცხოველური შიშია. და ეშინია სასტიკ, პიროვნული შიშია, თუ აი მომკლავს ეს ადამიანი. ამიტომ რაღან ის არის მხოლოდ გადაწყვეტილების მიმღები, სექტარანელი პოლიტიკა, პოლიტიკა არის ერთადერთი, არ შემჩიოთ არაფერი. აი რუსეთმა რაც არ უნდა მიტყვა, ნუ აი ძალიან თუ გაჭირდა რაღაცა შეიძლება ამოიღო. ასეთი პოლიტიკა და ყველაფერი ოდნავ რაღაცა ისეთი სახელმწიფოსთვის აუცილებელი და რაღაც ისეთი შესაფერი და ნიშნული განცხადება კი მას ეჩვენება, ამის რაღაც ისეთ საფრთხის შემთხვევა თუ არის გაყვავებული დაგმობა, საქმე ესე არ მო და გვაქვს ჩვენ ძალიან კარგი მაგალითი მოლდოვას სახით. მოლდოვას ჩვენზე ბევრად უფრო რთული სიტუაცია, ბევრი მრავალი წელსაზრისით ის არის დსთ-ს წევრი, დღესადი ნეიტრალიტეტი აქვს გამოცხადებული საერთოდ იქვე, რუსეთი ჯარი წავს იქვე და კიდე მოსახლეობის ნახევარი ყავს პროუსიკა, საკუთარი მოსახლეობის, მაგრამ კაფიო პოზიცია დაიჭირა.
იგივე ბიჭვინთასთან ეხლა მიმართებაში იქ 50-ნახევარი საუკუნის არენდაზირებს თუ ვიდულობს იქ მიწებს, იქ იგივე ასე და ჩვენი მოქალაქეების დაპატიმრებასთან. ამასთანაც უნდა ხელისუფლება უნდა რეაგირებდეს და პოზიცია უნდა ჰქონდეს და პოლიტიკას უნდა აზარმოებდეს. ჩვენ პოლიტიკა აღარ წაგვაქვს, არამის თქმა აღარ უნდა. არის რუსეთთან ერთადერთი პოლიტიკა, როგორც ჩუმად არ გამობრაზდეს, ემანდრაბე არ გაბრაზდეს. აი მეტი არანაირი მიდგომა არ არის ახლა. ესა თქმა უნდა და ამ დროს ამის პარალელურად არის უპრეცედენტო ლანძღვა გინება ამერიკის შეერთებული შტატების და ევროკავშირის, რომლის მსგავსი საქართველოს ისტორიაში არ ყოფილა, არამარტო ახლა, საერთოდ არ ყოფილა კომუნისტური წარსულის გარდა. აი კომუნისტების ეპოქის დროს ვაგინებდნენ ამერიკულ იმპერიალებს. აი არც იმის მერე და არც მანამდე არ ყოფილა ასეთი. დაბანდავით. რა ვიცი ახლა, ეს რამდენი მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი შეფასებებისთვის. ჩვენ და დაგემშვიდობთ. დავით ზურაბიშვილი პოლიტოლოგი იყო, #ისტუმარი, წარმატებებს გისურვებთ.